აი აქ არაზუსტი თამაში, კარგად თამაშობს ხამაშურიძე. გაჭრა იტალიელების დაცვის ხაზი, ბურთი ურჯუკაშვილს ააგდა. ეჭვი მეპარება რომ მას ვინმე დაეწიოს. და ლელო. მალხას ურჯუკაშვილმა ლელო გაიტანა მატჩის 28 წუთზე. ანგარიში გათანავდა 8-8. შესანიშნავად ითამაშეს ახლა ეპიზოდში ქართულმა მორაგვეებმა, ჯერ ხამაშურიძემ, შემდეგ ურჯუკაშვილმა. ნახეთ, მიუხედავად დიდი მცდელობისა, გონსალო კანალე ვერ მოახერხა. აი კიდევ ერთხელ, აი აქ ურჯუკაშვილმა მანამდე ითამაშა კარგად, მან პოზიცია სწორედ დაიკავა, ხელი შეუშალა იტალიას, რომ ბურთი კარგად აეღო და ამით კარგად ისარგებლა ხამაშურიძემ, თვითონვე წამოიწყო კონჩეტევა, იქვე მიეხმარა ურჯუკაშვილი და მის მიერ გატანილი ლელო. გათანაბრდა ანგარიში, ჩვენ წინ გასვლის შანსიც